ესე იგი, არსებობს ფიქრის ორი რეჟიმი. ერთი არის მონაწილის რეჟიმი და მეორე არის დამკვირვებლის რეჟიმი. მონაწილის რეჟიმი ეს არის, როდესაც ჩვენ ხდებით ამ ფიქრიდან, ამ აზრებიდან წამოსული ემოცია და სრულად განვიცდით იმას რეალურად, რასაც ფიქრობთ. დამკვირვებლის რეჟიმი არის, როდესაც მე ხდები ამ ემოციის არამონაწილე, არამედ დამკვირვებელი და კი არ განვიცდი ამ ემოციას, არამედ უბრალოდ გავდივარ ამ ემოციაში. მეორე ბევრად მსუბუქია, ბევრად თავისუფლად ვგზნობთ ამ რეჟიმში თავს, ბევრად სწორ გადაწყვეტილებებს ვიღებთ, ბევრად მშვიდები ვართ და აბსოლუტურად სხეულში იცვლება ბიოქიმიური რეჟიმი. მიყვარხართ ყველას.